საქართველოს მთავრობის განკარგულებით საცხოვრებელი ფართების საკუთრებაში უსასყიდლოდ კიდევ 159 დევნილ ოჯახს გადაეცემა. დევნილები ბინებს თბილისში, ფოთში, ქუთაისსა და წყალტუბოში მიიღებენ. როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა, ბოლო 4 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ფართი მუდმივ საკუთრებაში უკვე 13,759 დევნილ ოჯახს გადაეცა და ეს პროცესი გრძელდება. დევნილებისთვის კიდევ 159 საცხოვრებელი ფართის უსასყიდლოდ საკუთრებაში გადაცემა 4 წლის განმავლობაში 13,759 ოჯახს გადაეცა მუდმივ საკუთრებაში ფართი და ჩვენ ამ პროცესს ვაგრძელებთ ისე როგორც არის დაგეგმილი.